Georgia is a small country that doesn't have too many resources. So it has to make sure that it uses whatever resources that are available to it in the most efficient manner. And this is the essence of competitiveness. Globალური კონკურენტუნარიანობის სამაღლება ჩვენი ქვეყნისა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სოფლიოში ძალიან მაღალია კონკურენცია ბევრ სექტორს შორის და ის ქვეყნები, რომლებიც ამა თუ იმ მიმართულებით აღწევენ იმას, რომ არიან სხვებზე შედარებით კონკურენტულები, ხდებიან უფრო მეტად განვითარებულები. განვითარებას თითოეული ქვეყნისთვის მოაქვს საზოგადოებრივი კეთილდღეობის ამაღლება, საბიუჯეტო შემოსავლების ზრდა, ინვესტიციების მოცულობის ზრდა და ბევრი კარგი რამ, რაც საერთო ჯამში ქვეყნის საფინანსო ეკონომიკურ მაჩვენებლებზე და საზოგადოებაზე აისახება. მსოფლიო ბაზრების გლობალიზაციის პირობებში კონკურენტუნარიანობის მიღწევა ყველა ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკის სამიზნეა. შედეგად ქვეყნები მაქსიმალურად იყენებენ საკუთარ პოტენციალს იმისათვის, რომ განავითარონ ეკონომიკის ის მიმართულებები, რომლებიც ერთის მხრივ კეთილდღეობის მომტანია საკუთარი მოსახლეობისთვის, ხოლო მეორეს მხრივ კონკურენტუნარიანობის მიღწევას უწყობს ხელს. განათლების და მეცნიერების სამინისტრო ახალი სამოქმედო გეგმების და სტრატეგიების შემუშავებისას ითვალისწინებს დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის 2013 წლის მონაცემებსაც, რომლის მიხედვითაც ქვეყანას ძალიან კარგი შედეგები აქვს, ცვლილებები აქვს დაფიქსირებული ჯანდაცვის და დაწყებითი განათლების კუთხით, მაგრამ სხვა ისეთი კრიტიკული მიმართულებები, როგორც არის ფინანსური ბაზრის განვითარება, მაკროეკონომიკური გარემო, პროფესიული განათლება, უმაღლესი განათლება, აქ დინამიკა სამწუხაროდ ძალიან მცირეა ან უმნიშვნელო არის. Georgia needs people with real skills that can be used in the labor market. The only resource it has is people. And to use the people that Georgia has, to use them effectively, these people have to be properly trained and educated. This is why Georgia has to make sure that its educational systems are in proper shape. თუკი არ შევქმნით ქმედით და უწყვეტ საგანმანათლებლო გარემოს, შეუძლებელი იქნება განვითარებაზე ორიენტირებული და პროგრესზე ორიენტირებული მოქალაქეების მომზადება, რაც რეალურად და თავისთავად ქვეყნის კონკურენტუნარიანობაზე ახდენს გავლენას. At the moment, this is clearly not the case. Georgia is lagging behind a neighboring country, not only behind Finland or some of the global leaders in education. It lags behind Armenia, it lags behind Ukraine, it certainly lags behind Russia. This is something that needs to be fixed. And it should start from a very early age. The investment in education should start at the preschool stage. And the problem is particularly with the rural households. But the same is true about primary education and secondary education. Quality is the issue there. Not access, but quality. ზოგადი განათლების ახალი სტრატეგიული ჩარჩოს ფარგლებში ქვეყნის საგანმანათლებლო სისტემის გარდაქმნა უკავშირდება ზოგადად ქვეყნის კონკურენტუნარიანობის გაზრდისა და გაუმჯობესების ფაქტორებსაც. ამ კუთხით დაგეგმილი არის ეროვნული სასწავლო გეგმების გადახედვა და გადახალისებაც, რაც თავისთავად გულისხმობს იმას, რომ კურიკულუმი მეტად ორიენტირებული იქნება ზუსტი და საბუნებისმეტყველო მეცნიერებების სწავლებისა და სწავლის ხელშეწყობაზე და გაძლიერებაზე, ვინაიდან ქვეყანაში ეკონომიკური და ტექნოლოგიური მიმართულებების დარგების განვითარება წარმოუდგენელია ამ მიმართულებების განვითარების გარეშე. Today, if you look at the unemployment statistics, about 30% of young people graduating from universities are unable to find jobs. About 80% of the unemployed have higher education degrees, or at least secondary education completed. That is probably one of the highest percentages of educated among the unemployed in the world. What it means is that the education system is providing people with the wrong skills. And this is something to be taken into account. საქართველოს შრომის ბაზრის ძირითად პრობლემას წარმოადგენს უმუშევრობის მაღალი მაჩვენებელი, მაგრამ მარტო ეს არ არის პრობლემა. აქვე არის დასაქმებულთა დაბალი პროდუქტიულობა, დასაქმებულთა ბრუნის მაღალი კოეფიციენტი, ანუ კადრების ხშირი ცვლა. ექსპერტები ამას ხშირად მიაწერენ ხოლმე შრომის ბაზარზე მოთხოვნილ შედარებით ადამიანების არაადეკვატურ თვითშეფასებას. ვერ აფასებენ საკუთარ შესაძლებლობებს ადეკვატურად იმ უნარებთან
პროექტთან მიმართებაში, რომელიც დამსაქმებელს სჭირდება. ეს თავისთავად, რა თქმა უნდა, გარკვეულ პრობლემებს წარმოშობს. ამისათვის აუცილებელია თვითონ ზოგადი განათლების დონეზეც გავაძლიეროთ პროფესიული ორიენტაცია, დავეხმაროთ ახალგაზრდობას, გააკეთონ სწორი არჩევანი. შემუშავებულია პროფესიული განათლების განვითარების 2013-2020 წლების სტრატეგია, რომელიც ორიენტირებულია როგორც ინფრასტრუქტურულ გაუმჯობესებაზე, ასევე პროგრამების ხარისხის გაუმჯობესებაზე, ადამიანური რესურსის განვითარებაზე, იმიტომ რომ განსაკუთრებულად პროფესიული კადრების ნაკლებობა, რაოდენობრივი ნაკლებობა და ხარისხობრივი ნაკლებობა იგრძნობა პროფესიულ განათლებაში. Georgia is lagging behind in terms of quality of teaching. And maybe the one point to consider is the salaries of teaching personnel. You cannot expect good teachers in the industry if the salary is only $300. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ პედაგოგების მომზადების საკითხიც, იმიტომ რომ აუცილებელია ქვეყანაში განათლებას აწვდიდეს მაღალკვალიფიციური კადრები. ეს ეხება ყველა დონეს პრინციპში, როგორც ზოგად განათლებას, ასევე პროფესიულს და ასევე უმაღლესსაც. განათლების სისტემაში საგანმანათლებლო ღონისძიებების გატარება ხელს შეუწყობს როგორც საქართველოს მოქალაქეების კონკურენტუნარიანობის გაუმჯობესებას, ასევე ზოგადად გაუმჯობესებს ქვეყნის კონკურენტუნარიანობას გლობალურ ბაზარზე. There are two main reasons why Georgia should be investing in agriculture. One reason has to do with the fact that Georgia has about 50% of its population in agricultural employment. The importance of raising agricultural efficiency stems from the fact that it has a very important social policy aspect. 50% of the population is a huge proportion. You want to make sure that these people have better livelihoods. They have some money to invest in the education of their children, in their health, that they contribute to the aggregate demand in the economy. That's why agriculture is very important, but that's only one reason. The second reason to invest in agriculture has to do with the fact that with very little investment, the agricultural sector in Georgia can produce a lot more. It can produce a lot more if people are simply better organized, if they come together and work as a team. At the moment, Georgian agriculture consists of a lot of small farmers. And what one has to do is to make sure that these farmers collaborate, get organized, get access to value chains, to markets, have somebody to sell their products to. And this is where the government has a role to play. დღევანდელი მომენტისთვის საქართველოს გააჩნია პოტენციალი, რომ გახდეს კონკურენტუნარიანი გლობალურ ბაზრებზე სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის წარმოების გზით. ამისათვის მას გააჩნია ყველა ეს საჭირო რესურსი მიწისა და წყლის სახით. ამასთან 21 კლიმატური ზონა, რაც დივერსიფიცირებული პროდუქტების წარმოების საშუალებას იძლევა. ამის გარდა ქვეყნის 53% პირდაპირ თუ ირიბად დასაქმებულია სოფლის მეურნეობაში, რაც იაფი ადამიანური რესურსის საშუალებას იძლევა. ქვეყანაში ბუნებრივი, ადამიანური და ფინანსური რესურსების ოპტიმალური გამოყენებით აბსოლუტურად შესაძლებელია სამხარებლო ბაზრებზე არსებული იმპორტის ჩანაცვლება, არსებული საექსპორტო ბაზრების შენარჩუნება, მათზე სარეალიზაციო მოცულობის გაზრდა და ასევე სარეალიზაციო ბაზრების დივერსიფიკაცია. სასოფლო-სამეურნეო სექტორში ეფექტის მისაღწევად აუცილებელია წარმოების მოცულობის ზრდა, ნაწარმის ეფექტურად რეალიზაცია და რეალიზაციიდან მიღებული შემოსავლის ისევ სოფლის მეურნეობის განვითარებაში რეინვესტირება. არსებითად მნიშვნელოვანია, რომ ეს ციკლი იყოს შენარჩუნებული. ქვეყნის სამხარებლო ბაზრის მოცულობითა და მომხმარებლის ყიდულობით უნარიანობის გათვალისწინებით საქართველოს ძალიან მცირე ბაზარია. შესაბამისად, ნაწარმის რეალიზაციისათვის და მოცულობითი რეალიზაციისათვის უმნიშვნელოვანესია საექსპორტო ბაზრების ათვისება და ზოგადად ექსპორტის ხელშეწყობა. ქვეყნის რესურსებიდან გამომდინარე ძნელად სათქმელი იქნება, რომ საწყისივე ეტაპზე შესაძლებელი გახდება კონკურენტუნარიანობის მიღწევა ყველა იმ პოზიციაზე, რომლის წარმოების პოტენციალიც გააჩნია საქართველოს, მაგრამ საწყის ეტაპზე რესურსების ოპტიმალურად გათვლითა და გამოყენებით უნდა მოხდეს კონცენტრაცია იმ პროდუქტებზე, რომლის წარმოებაც დღევანდელ პირობებში ყველა იმ საბაზისო მოთხოვნებს აკმაყოფილებს, რაც ექსპორტ ჭირდება, ხოლო პარალელურად უნდა ხდებოდეს პოტენციური პოზიციების ბაზრის კვლევა და მათი ხელშეწყობის სტრატეგიის ჩამოყალიბება. Public infrastructure such as roads, railways, airports, ports
are serving all sectors of the Georgian economy. They serve tourism, they serve trade, transportation, production. Spending public money, scarce public resources on infrastructure represents the best use of taxpayers' money. ძალიან მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურის განვითარება გლობალური კონკურენტუნარიანობის გაზრდის თვალსაზრისით. ჯერ ერთი მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის შეფასების მაჩვენებლებში ინფრასტრუქტურის მიმართულება ერთ-ერთი მსხვილი მიმართულებაა, რომელიც ფასდება. კონკრეტულად ჩვენი სამინისტრო ძალიან აქტიურად მუშაობს საგზაო ინფრასტრუქტურის მდგომარეობის გაუმჯობესებაზე, როგორც საერთაშორისო, ასევე შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გზებზე. გარდა საგზაო ინფრასტრუქტურისა, რასაკვირველია, გლობალური კონკურენტუნარიანობის მაჩვენებლებში ფასდება იგივე პორტებთან დაკავშირებული ინფრასტრუქტურა, ფასდება კომუნიკაციასთან დაკავშირებული ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. და კონტექსტიდან ამოღებული მხოლოდ, რა თქმა უნდა, საგზაო ინფრასტრუქტურა არ გვაძლევს სრულ სურათს იმაზე, თუ ზოგადად ინფრასტრუქტურის მდგომარეობის თვალსაზრისით რა ხდება ინდექსებში. თუმცა თუ ჩვენ უფრო სწრაფად არ განვავითარებთ და არ გავაუმჯობესებთ ინფრასტრუქტურას, ვიდრე სხვა ქვეყნები ჩვენს რეგიონში, ესეთ შემთხვევაში შესაძლოა ჩვენ გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსში წინ ვერ წავიწიოთ, თუმცა ინფრასტრუქტურის გარკვეული ნაწილი მოვაწესრიგოთ. Public resources are scarce. The government doesn't have too many options in terms of supporting the economy. And the basic choice is between supporting particular sectors of the economy, let's say agriculture, tourism, or anything else, versus supporting something that provides for everything else, everything in the economy. Infrastructure is a perfect example. სწორედ ეს არის გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსის მთავარი ხიბლი, რომ მუდმივად ქვეყანა ამა თუ იმ მიმართულებით მდგომარეობას უნდა აუმჯობესებდეს იმისათვის, რომ მოწინავე პოზიციები კონდეს ინდექსში და გაიუმჯობესოს მაჩვენებლები წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით.